აიტანეს გაგრას ფეხბურთელმა ხელი. მარცხენა ფრთიდან ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ისევ გაგრას ფეხბურთელ, მაგრამ სტაბილურობა არ ყავდა, ეს ძალიან კარგად ჩანდა, თუნდაც ტორპედოსთან შეხვედრაშიც გამოჩნდა გაშვებულ გოლში, აქ ამ სტადიონზე გამართულ შეხვედრას ვგულისხმობ და იყო რაღაც ეპიზოდები, სადაც მართლაც გამოირჩეოდა თავის კარგი თამაშით და ანუ მაგრამ ფეხბურთში სამი ქულა მხოლოდ ერთ გუნდს ეწერება გამარჯვების შემთხვევაში. სწორედ მისი მისამართით გაკეთდა პასი კლაუდინეი და არიან. გაგრას ფეხბურთელები აქედან იწყებენ სხვა მხრივ თუ ვიტყვით ქუთაისელებს ჰქონდათ რა თქმა უნდა კიდევ გოლი. ალბათ აი ეხა ამ შემთხვევაში და წინ გაგზავნა ლეი კარგია ამ ეპიზოდში კლიაიჩი უბრუნებს, კლიაიჩი თავის მხრივ წინ გზავნის..